ჩვენ ორგანიზაცია იდენტობა, ჩვენ მუშაობთ LGBT ადამიანის უფლებებზე და დღეს არის 17 მაისი, რომელიც არის საერთაშორისო ჰომოფობიასთან ბრძოლის დღე. ჩვენ გადავწყვეტ შევერთეთ ამ დღეს და გავაკეთოთ პატარა აქციასავით თბილისში. თბილისშიც მშვიდობით უნდა ჩავიაროთ თავისუფლების მოედნამდე და უნდა გამოხატოთ ჩვენი დამოკიდებულება, უბრალოდ პროტესტი ჰომოფობიასთან დაკავშირებით. პრობლემა არის ის, რომ საზოგადოებას აქვს ნეგატიური დამოკიდებულება, არსებობს უმრავი სტიგმა და სტერეოტიპი ამ ადამიანებზე და ჩვენ გვინდა ვთქვათ, რომ ჩვენ ვარსებობთ აქ ვართ თემის წევრები და თემის მეგობრები და ვართ ისეთივე ჩვეულებრივი ადამიანები და არ შევეგუებით იმ სიძულვილს, რაც არის საზოგადოებაში. როჩი მე ვარ LGBT თემის წევრი და ჰომოფობია, რაც გასაგებად გავრცელებული საქართველოში, უშუალოდ მეც მეხება და ეს გამოიხატება აგრესიულ ქცევაში, საზოგადოების მხრიდან თუ აგრესიულ ქმედებაში, უბრალოდ დამოკიდებულებაში და ძალიან ბევრ სოციალურ გარემოში მიშლის ეს ხელს, თუნდაც სწავლაში, თუნდაც სამუშაოს დაწყებაში თუ ასე შემდეგ. მთავარი რაც არის, რომ სიძულვილი უნდა შემცირდეს პირობის საზოგადოებაში ამ თემის მიმართ. უნდა გაიცნოს საზოგადოებამ ამ თემის წევრები და ამიტომაც ხდება ეს, რომ ხილვადობა გაიზარდოს საზოგადოებაში. არა ბავშვებს რომ სექსუალური არასწორი ცხოვრებისკენ უბიძგებთ. ეს იცით რომ დანაშევთ. ქალი ქალთან სწორია? არა. ქალი ქალთან სწორია? კაცი კაცთან. კაცი კაცთან და კაცი ქალთან. მართლა? ეს შენ თვლი რომ სწორია? აბა ერთი მშობლებს კითხე იმ მშობლებს თუ თვლიან ისინი. მე მშობლები ვარ და მე ვთვლი რომ სწორია, მე შვილები. რო ქალი ქალთან იყოს? კი, ორი შვილი მას გამოდა ბიჭი. და ერთმანეთთან რო იცხოვს სწორია? ეს შენი უფლებების დარღვევა არის ისი შენ? ბა მითხარი სახელით ვარი. უნებართო ვინ მოხსათ ამ? ნახე რა საკითხებია? ქალი ქალთან რო იყოს ეს? მოდი და მოგეხმარე დაგვიცა. პატარა ბავშვი თუ წაფარავდები. მე ის უფლება მოცილება ამ კამერ. მოდი და ეხლა არგუმენტს ეს გარკვეულებას გადაგებენ რა. ამაო ჩვენ ვიქნები თუ გზაზე არ გადმოვიდეთ. გზაზე არა, გზაზე კი არა, ჩვენ აღვეთავთ ამას მაშინ რა. ჩვენ ვერავის ვერ აუგზავნოთ, ვერ აფასებთ. ამათმალობის გადაგება, გარკვეულების გადაგება. თან ბავშვებს უჭერავ ტრანსპარენტები. გარკვეულების გადაგება. 12-13 წელს ბავშვებს უჭერავ. გარკვეულების გადაგება. შენი შვილი საგარეო, საგარეო. შენ რაღაცა ვინგაცე, მაინტერესებს სახელი და გვარი. გზაზე რო არ გადმოვიდეს ამისთვის. სახელი და გვარი მაინტერესებს. არ შეიძლება მოძრაობა. სანქცია სანქცია აქვს ალბათ აქ ვაჩვენო და ძალიან დასა ქვენი დედა შევეცი ქვენი დიში მოვხარ დედა მოვხარ ქვენი დედა შევეცი ქვენი რა რა მოვხოს მე თბილისელი აღარა ვარ ეს ჩვენი დედა შევეცი სამათი ფარველი ოდი აგერ ოდი ისიარი აგერ აი ჩვენ დავუკეთებთ რეკლამას. ეს ისიც აბომარეობა. მე
დავიდარეს ვარტნევი, ტერიტორიებს ვარტნევი. რანა თევანდელი აირჩიეს. ცოტა 3-4 დღის ხალხი დაიხოცა, იყო სტიქია. ეს არ დიდი შობა, რასაც თქვენ ახლა ხადაგეთ. სუამას ვერ გაიგეთ, იმას მაინც მიწვით, რომ საქართველოს ცოტა სხვა ქვეყანაა. ცოტა სხვა ქვეყანაა. აქ სხვა სიწმინდეებია. გეი პარადი არ არის ბატონო. ბოლო-ბოლო გინდა როგორც იაპონია დაიმხო, ესე დაიმხო ეს ქვეყანა. ეს გინდათ კაცო? გინოთ რომ ღმერთმა ბოლო გოგირდი გვაწვიმოს? მოხდება ეს, დაუშვებს ღმერთი ამას. მაგდა კალანდაძე, განცაძე, ყორაშვილი და ლევან ბერიანიძე. ჩვენ იურისტა მისული ხა შინაგან საქმეთა სამინისტროში დაარკვეს რა მოხდება. სახალხო დამცველია საქმის კურსში და შევლენ ალბათ დღეს და გავარკვევთ ზუსტად რა ხდება და მომავალ ციკლში რა თქმა უნდა ვაპირებთ რომ აღვზრდოთ ციხის სამართლის საქმე იმათ მიმართ, ვინც უშუალოდ მიიღო მონაწილეობა დარბევაში და ცემაში.